ახლა კი მინდა გთხოვოთ, რომ ეკრანზე გამოაჩინოთ ილორის წმინდა გიორგის ხატი, გამოჩნდება ახლა ის. იგი ამჟამად დაკარგულად ითვლება, ინახებოდა ილორის სახელოვან ტაძარში და სხვათა შორის ამ ფოტოს პირველად ვაქვეყნებთ, თუ დააკვირდებით ფოტოზე კარგად მოჩანს ასომთავრული წარწერა წმინდა გიორგი ილორისაო. გადმოცემის მიხედვით, დიდგორის ბრძოლაში ზეციური ძალები ქართველებს თვალხილულად ეხმარებოდნენ. ამის დასტურად წმინდა გიორგი ქართველთა დროშიდან გადმოსულა და ბრძოლის დაწყების წინ ჩვენი ძლევამოსილი მხედრობის ხილული მთავარსარდალი გამხდარა. თეთრაშზე ამხედრებული გიორგი დაუნდობლად მოსრავდა საქართველოზე ზედამოსულ მტერს. ამ სასწაულს ხედავდა ყველა და მათ შორის თავზარდაცემული მომხდურიც. ამიტომ ამ შესანიშნავი ამბით მინდა გიორგობა მოგილოცოთ და გაჩვენოთ შემდეგი სლაიდი. ეს არის ილორის წმინდა გიორგის მეორე ხატი, რომელიც უკვე ზუგდიდის დადიანების სასახლეში ინახება. უნიკალური ხატია, რადგან წმინდა გიორგი ფეხზე დგას, მის ფეხებთან მუხმოყრით დგას ქართველი ეპისკოპოსი აფხაზეთში მოღვაწე და სიმბოლურია კირილე ჟვანიძე, ხოლო მეორე მხარეს დგას თეთრი ხარი, რომელიც შესაწირავი იყო წმინდა გიორგისა. ესე იგი, ეს არის ხატი გველეშაპის გარეშე, ხო? ეს არის ხატი გველეშაპის გარეშე, თუმცა აქ წმინდა გიორგი არის მეომარე. აი შეხედე, როგორი მეომარე წმინდა გიორგია და ამ ხატს შეხედავ თუ არა, გიჩნდება სრული თქვა საქართველოს გაუმარჯოს წმინდა გიორგის ძლევამოსილი სილებით დაგვემარცხებინოს როგორც ხილული ასევე უხილავი მტერიც ილორის დაკარგული ხატიც გვეპოვოს და საქართველოს გამთლიანებაც გვეზეიმოს. დღეს რომ მოვდიოდი ჩემმა მეგობარმა ნიკა ახალბედაშვილმა დამირეკა და მითხრა რომ წმინდა გიორგიო განსაკუთრებით მიყვარსო, იმიტომ რომ გარდა იმისა რომ ის არის წმინდანი და ქართული ეკლესიის თვის განსაკუთრებული წმინდანი, ის არის რაღაც ვაჟკაცობის მეომრობის განსაკუთრებული სიმბოლო და აი ამ წმინდა გიორგის მფარველობის სურვილით მინდა სრულიად საქართველოს დავემშვიდობო. რაღა უნდა დავამატოთ ასეთ სიტყვებს? გიორგი, ძალიან საინტერესო იყო. გიორგობას. გილოცავთ, რა თქმა უნდა, მრავალს დავესწროთ და უერთდებით გიორგის იმ სურვილებში, რაც მან ამ თავის ძალიან საინტერესო სწრაფ მიმოხილვაში ჩაატია, მართლა ძალიან საინტერესო იყო.